ჩვენი სტუმარი გახავთ მარიამ ჯაში, ჩვენი მუდმივი სტუმარი შეიძლება უკვე ითქვას და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, ჯანმრთელობის დაცვის მინისტრის მოადგილე. Და მოდი დავიწყოთ სიუჟეტში განხილული თემით, კერძოდ კი სოფლის ექიმის ინსტიტუტის აღორძინების მცდელობით და თავისთავად დარწმუნებული ვარ ჩვენი მოსახლეობის უმეტესობა მიესალმება ამ ინსტიტუტის დაბრუნებას. Მაგრამ მე ასეთი რამე დაკითხოთ, თავის დროზე როცა გაუქმდა ეს ყველაფერი და დავიწყებას მიეცა, რა იყო ამის მიზეზი თქვენი აზრით და რა არგუმენტები ჰქონდა ამას, რომ ესეთი რამ ჩვენ არ გვჭირდება? Ალბათ უფრო სწორი ფორმულირება იქნება თუ კი ვიტყოდით, რომ კი არ გაუქმებულა სოფლის ექიმის ინსტიტუტი. დღემდე მუშაობენ სოფლებში, როგორც ექიმები, ასევე ექთნები. უბრალოდ საკმაოდ ქაოტურად განხორციელდა ზოგადად სოფლის ექიმის ინსტიტუტის განვითარება. 2006 წელში, 6 წლიდან მოყოლებული მსოფლიო ბანკის და ევროკავშირის მასშტაბური პროგრამის ფარგლებში იყო ერთი პირველი დიდი მცდელობა, პირველი ჯანდაცვის აღორძინების ქვეყანაში, თუმცა სრულმასშტაბიანად პროგრამა ვერ გახორციელდა და შემდგომ უკვე 2012 წლისთვის, როდესაც თქვათ ახალი ადმინისტრაცია მოვიდა ჯანდაცვის სექტორში, ჩვენ დაგვხვდა სიტუაცია, როდესაც სოფლის ექიმი ექვემდებარებოდა კერძო სადაზღვაო კომპანიების მიერ ადმინისტრირებულ პროგრამებს, სისტემური დაგვიანებები ხდებოდა გადარიცხვებში. აქვე აღნიშნა, რომ თავად სახელფასო ფონდი სოფლის ექიმის და ექთნის იყო სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული, ნაწილობრივ პირდაპირ, ესე თქვა, დაფინანსების მექანიზმი და ნაწილობრივ კერძო სადაზღვაო კომპანიების ადმინისტრების ქვეშ. გარდა ამისა, პრაქტიკულად მოშლილია მონიტორინგის და ზედამხედველობის სისტემები და მთელი რიგი პრობლემები რჩებოდა სოფლის ექიმის უშუალოდ ანაზღაურების პროცესში. თვითონ 500 ლარიანი და 350 ლარიანი სახელფასო ფონდი მოიცავდა არა მარტო ხელფას სოფლის ექიმის და ექთნის, არამედ ამაში იყო გათვალისწინებული ძალიან სერიოზული ადმინისტრაციული ხარჯები. კვალიფიკაცია ჩაგიგიხებით რაღაც თავად ექიმების კვალიფიკაცია და მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, საკვალიფიკაციო მოთხოვნები საერთოდ იყო გამწვალი დღევანდელი, თქვათ, 2012 წლის მდგომარეობით არსებული პროგრამებიდან. ეს არის ძალიან კომპლექსური თემა, რომელსაც ჭირდება ეტაპობრივი რეფორმირება. რა თქმა უნდა, ერთი ხელის მოსმით ყველა ამ პრობლემის მოგვარება იქნებოდა რთული, მაგრამ ჩვენ პირველ ეტაპზე 4 ძირითადი სიახლე შემოგვაქვს, დაწყებულია პროცესი და სწორედ აი ამ სიახლების გასაცნობად რეგიონალურ შეხვედრებს მართავთ სოფლის ექიმებთან და ექთნებთან, უკვე 6 რეგიონალურ შეხვედრა ჩატარდა ამ მიმართულებით და გეტყვით ზუსტად რას მოიცავს ეს სიახლეები. პირველ რიგში, ხელფასების დაგვიანების პრობლემა გადაწყდა პირდაპირი კონტრაქტირების გზით. პირველი თებერვლიდან აპრილის ბოლომდე სოფლის ექიმები და ექთნები, რომლებიც ადრე კონტრაქტებოდნენ კერძო ოპერატორი, ასე ვთქვათ, კომპანიებისგან, გადმოდიან პირდაპირ კონტრაქტირებაზე სოციალური მომსახურების სააგენტოში და დაგვიანების პრობლემა ხელფასის აბსოლუტურად იხსნება. ეს პროცესი უმეტეს რაიონებში უკვე დაწყებულია, ანუ თებერვალში და მარტში გაფრომდა ხელშეკრულებები და აპრილში ძირითადად ჩემი ოჯახის კლინიკის ქვეშ ადმინისტრირებული სოფლის ექიმები გვრჩებიან. მეორე დიდი თემა, სოფლის ექიმის ანაზღაურების თითქმის 1/3, საშუალოდ 2000 მოსახლეზე, თქვათ, გათვლით, მოდია და ადმინისტრაციულ ხარჯებზე. ეს მოიცავდა სამედიცინო დოკუმენტაციას, აღრიცხვის, თქვათ, ჟურნალებს, სამედიცინო ისტორიებს, რეცეპტებს და ასე შემდეგ. Და 1 მაისიდან ცენტრალიზებული შესყიდვით ჯანდაცვის სამინისტრო სოციალური მომსახურების სააგენტოს საშუალებით მოახდენს შესყიდვას და დარიგებას ქვეყნის მასშტაბით ამ სამედიცინო დოკუმენტაციის. არც ერთი თეთრი სამედიცინო დოკუმენტაციაზე აღარ დაეხარჯება სოფლის ექიმს. ასევე ექიმის ჩანთა გადაუდებელი სამედიცინო მდგომარეობის მართვის დროს ასევე უნდა ყოფილიყო შესყიდული სოფლის ექიმის მიერ. და მაისიდან ჯანდაცვის სამინისტრო ასევე გეგმავს ცენტრალიზებულ შესყიდვას და დარიგებას ექიმის ჩანთების და მთლიანად მედიკამენტებზე გასაწევი ხარჯების სუნცირის განახევრდება, ანუ ყოველთვიური, თქვათ, ყოველთვიურად შესაძენი მედიკამენტების ხარჯები. ერთი კითხვა მაქვს კიდე, რაც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როგორ იქნება დაფარვის ზონა? ანუ ალბათ თავიდან წარმოუდგენელია ეს ყველა სოფელში ეს უცბად გაკეთდეს, ხო? მაგრამ ვიღაცა რომ დაიჩაგროს, არც ეს არ არის რაღაცა. არა, თქვა ალბათ, ხო, შეჯერებით ასე თქვენ ახსენეთ, ყველაფერი ძალიან კარგია და გავხარდებოდ ძალიან სოფლის ექიმებს დაწუნებული ვარ.
pacientებს ხადია ხოლმე ექიმის კარგი განწყობა რო აღხებს უკვე ფაქტია, მაგრამ რამე ხომ არ არის კიდე გათვალისწინებული რა შემთხვევაში მათ სერვისის გაუმჯობესების თავისთავად ეს პროცესი გადმობარების სამი თვის ვთქვათ გარდამავალი პერიოდი იყო განსაზღვრული, იმიტომ რომ მართლა ქვეყნის მასშტაბით ერთ დღეში არ შეიძლებოდა დაკონტრაქტების თუნდაც საკითხის გადაწყვეტა. ამდენად სამ თვეზე იყო ეს გეგმა გაწეული და აპრილში დასრულდება. რაც შეეხება ერთიან შეზღუდვებს და დარიგებებს, სოციალური მომსახურების სააგენტოს ყველა რაიონის მასშტაბით აქვს თავისი წარმომადგენლობები, ამდენად ადმინისტრაციული პროცესი არ იქნება, ვთქვათ, შემაფერხებელი. შესყიდვა, დარიგება, განაწილება ეს მარტივი გადასაწყვეტია. რაც შეეხება პაციენტების თემას, ზოგადად, რა თქმა უნდა, მხოლოდ ზედმეტი ადმინისტრაციული ხარჯებიდან გამოთავისუფლება სოფლის ექიმის არ წყვეტავს იმ დიდ პრობლემას, რომელსაც ეხება სოფლოთ პირველადი ჯანდაცვის მოწყობა და შემდგომი ეტაპები, რაც გვაქვს დაგეგმილი, მაგალითისთვის, ალბათ გვისმენენ ჩვენი კოლეგები, ძალიან სერიოზული პრობლემა რჩება ის, რომ დღემდე სოფლის ექიმები ფუნქციონირებენ როგორც ფიზიკური პირები. და ამდენად მათ უწევთ საგადასახადო ანგარიშწორება, ასევე შვებულების რეგულაციები მათ არ ეხებათ. ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა და შემდგომ ეტაპებზე ჩვენ სწორედ ამ პრობლემების მოგვარებაზე გავამახვილებთ ყურადღებას. ანუ პატრონი არ ყავთ, როგორც იტყვია. ასე რომ იმას ხართ, რომ თავისით მოქმედებენ. იქნენ დაკონტრაქტებული კერძო ოპერატორი კომპანიების მიერ, მაგრამ ეს ერთიან, ვთქვათ, მარეგულირებელ გარემოში, ერთიანი ადმინისტრირების, ვთქვათ, პროცესში არ იყო. აქვე მინდა ძალიან მნიშვნელოვანი თემა გავაჟღერო, რომ ის რომ ცენტრალიზებულ დაკონტრაქტებულზე გადმოყვავს სოფლის ექიმები, არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის საუკეთესო ადმინისტრირება. ჯანდაცვის სამინისტროს ისევე როგორც ადითის კლინიკების შემთხვევაში, ისევე როგორც ონკოცენტრის შემთხვევაში, უბრალოდ სხვა გზა ამ ეტაპზე არ რჩებოდა, ვიდრე უშუალოდ ჩარევა და ამ მდგომარეობის გამოსწორება, მით უმეტეს რომ მთლიანი დაფინანსება მოდის სახელმწიფო რესურსების ხარჯზე. სამომავლოდ იგეგმება ადგილობრივ ხელისუფლებასთან დაწყებულია ძალიან სერიოზული მოლაპარაკებები. ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ რა მოდელი არის ყველაზე მისაღები სოფლის ექიმის მოწყობის ქვეყნის მასშტაბით. აქ შეიძლება მოიაზრებოდეს თვით გაერთიანებები, ან თქვათ ადგილობრივ დონეზე, ეს შეპესეს ტიპის თქვათ სამეწარმეო ორგანიზაციები. ძალიან კარგი მაგალითი გვაქვს მარტვილიდან. ეს ერთ-ერთი, თქვათ, მოდელად შეიძლება იყოს განხილული, როდესაც მოხერხდა ადგილობრივი კადრის მიერ შეპესეს ეს, თქვათ, ფორმირება და იმდენად კარგად გამართვა თვით მართველობის, ესე თქვათ, გზით, თქვათ, სამუშაო პროცესი, რომ დღეს თუკი საშუალოდ სოფლის ექიმს და ექიმის ანაზღაურება არის 5350 ლარი, მარტვილის შეპესეს ფარგლებში 900-დან 1100 ლარამდე მერყეობს ექიმის ანაზღაურება. ანუ არის მოდელები, რომელიც ბევრად უფრო ეფექტურად შესაძლებელია. ეს არის იმას, რომ თქვენ სამუდამოდ ჩამოართით ყველა კერძო კონტრაქტს ეს ფუნქცია. რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ გარდამავალი ეტაპი. აპრილის ბოლოს ჯანდაცვის სამინისტრო ასრულებს მუშაობას პირველადი ჯანდაცვის ეროვნულ კონცეფციაზე და სტრატეგიულ გეგმაზე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი საუბრობს პირველად ჯანდაცვაზე, დღემდე ელემენტარული სტანდარტები, იგივე მოსახლეობის მოცვის თვალსაზრისით, ექიმის თქო კვალიფიკაციის თვალსაზრისით, არის საკმაოდ დასახვეწი, ბევრ შემთხვევაში არც ყოფილა არასდროს დამტკიცებული და აპრილის შემდეგ ზუსტად გვექნება იმის საშუალება, რომ დავიწყოთ უშუალოდ რეფორმირება ამ მაყურებელი ყავს, ნიხანია გველოდება, მოვისმინოთ და შემდეგ განაგდოთ საუბარი. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. მე საყოველთაოდ ასევით თაობაზე გიჟეკავ. იცით რა, ეს 30% როა გადასახადი. იმას არ ვამბობ, რაც არ ფინანსდება, ეგ ბევრია კიდე. ძალიან უჭირს ამ გაღატაკებულ მოსახლეობას. სიღარიბის ზღვარს ქვემოთ უტიტველი ასფალტზე არ ზიღარ არ განიჩებენ. ხო და ვერიხთის ხალხი ისე მდიდრების შეღავათია. არ ჯობდა წითელი ჯვარი დედაქალაქში და რაიონულ ცენტრებში. ვისაც ოდნავ საშუალება აქვს, ის არ მივა წითელ ჯვარში და ვისაც არ აქვს საშუალება, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. მადლობა ხალბატონო, გავრესვი. მადლობა. აი ეს ზარი კიდევ ერთხელ ადასტურებს ზოგადად საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის აუცილებლობას, იმიტომ რომ ჩვენ ხალბატონო, ასე მსმენელებს მინდა მივმართო საკმაოდ ბევრი, ასე ვთქვათ,
oponentis mosazreba konda gadasalaghi ვიდრე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ინიცირება მოხდებოდა. ითვლებოდა, რომ თუ კი ადამიანი არ არის უმწეო, თუ კი არ არის სოციალურად დაუცველი, მას უნდა შეეძლოს საკუთარი ხარჯებით, როგორც კერძო დაზღვევის სქემებში ჩართვა, ასევე უზრუნველყოფა საკუთარი სამედიცინო სერვისების. Და ჩვენ როდესაც გავაანალიზეთ, პირველ რიგში სამწუხაროდ, დღემდე 70%-ამდე მოსახლეობა რჩება სოციალური და ეკონომიკური რისკების ქვეშ, დღეს ბოლო მონაცემებით ოჯახების 9% გაღარიბდა სამედიცინო სერვისის ხარჯებიდან გამომდინარე. Ამ მოცემულობით ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროთ, რომ სულ არანაირი, ასე ვთქვათ, ფინანსური დაცვის მექანიზმების ფონზე დაგვეწყო პირველი, ასე ვთქვათ, ეტაპი მინიმალური დაზღვევით, შემდგომ ეს გაფართოვდა ეტაპობრივად და მოიცვა ბაზისური სერვისები და ვხედავთ, რომ მაინც რჩება პრობლემები. წლის ბოლოს, ერთი წლის შემდგომ, ასე ვთქვათ, საყოველთაო დასაწყისიდან ჩვენ ორი კვირის ვადაში ველოდებით უკვე საერთაშორისო მისიას, რომელიც პირველ შეფასებას, გარეშე შეფასებას გააკეთებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის, ჩვენც ასევე ვაკვირდებით, თქვათ, მუდმივი მონიტორინგი მიმდინარეობს და თქვათ იგივე სტატისტიკური აღრიცხვა და შეძლების დაგვარად ჩვენ ვცდილობთ დახვეწას და კიდევ უფრო მეტი შეღავათების მიცემას. ერთი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ, შეიძლება არ არის ცნობილი მოსახლეობისთვის. Როდესაც ჩვენ დავიწყეთ საყოველთაოს გაფართოებული ეტაპი 1 ივლისს და მოხდა შეჯამება კარდიოქირურგიის და ონკოლოგიის კუთხით გასაწევი მედიკამენტებზე, ძირითადად თერაპიაზე გასაწევი სერვისებისა, აღმოჩნდა, რომ 70%-იანი თქვა თანადაფინანსების არეალის ქვევრში მოექცა საკმაოდ მცირე რაოდენობა მოსახლეობის. შესაბამისად მოხდა გადათვლა ფორმულის, რომ მაქსიმალურად ყოფილიყო გათვალისწინებული რეალური საჭიროებები. Ეს დინამიური პროცესია და ჩვენ, რა თქმა უნდა, შემდგომ დახვეწას მუდმივად განვიხილავთ. აუცილებელია იგივე თემა, თუ შეიძლება მაყურებელს აინტერესებს, ჩვენსაც ფეისბუქს მოგწერეს. პირდაპირ წაიკითხოთ, რა წერია გალბატონო მარიამ, მაინტერესებს რა ეშველება იმ სოფლებს, სადაც კვირაში ერთხელ ჩადის ამბულატორიაში ექიმი, ამხრივ თუ არის რემისია. ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც სოფლის ექიმების პრობლემას განვიხილავთ, ყოველთვის რა თქმა უნდა ობიექტურად ძალიან ბევრი პრობლემა რჩებოდა, იგივე ანაზღაურების სიმწირე, იგივე, ვთქვათ, სერიოზული ხელშეწყობის საჭიროებები ადგილობრივი ხელისუფლებისგან, მაგრამ ამის ფონზე უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენ დღემდე, ვთქვათ, არ ქონდა წარმოდგენა რეალურად რა სერვისები მიეწოდებოდა სოფლად. ამდენად, ადმინისტრების და მონიტორინგის გაუმჯობესების ფონზე ჩვენ ვაუმჯობესებთ პირველ ეტაპზე, ვთქვათ, ფინანსურ ანაზღაურებას. განიხილება აუცილებლად ძალაში რჩება მინისტრის მიერ შარშან გაჟღერებული 30%-იანი ზრდა შესაძლო ხელფასების, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ზუსტად, რომ ზუსტად ხარისხიანი სერვისის მიწოდება ხდება მოსახლეობას, ვისაც ეკუთვნით სოფლის ექიმის და თქვათ ნებისმიერ სხვა სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული მომსახურება რეალურად მიდის პაციენტამდე და მკაცრი, ასე ვთქვათ, გამკაცრდება მონიტორინგი სისტემები და ასევე ალბათ კვალიფიკაციის საკითხი და თქმა უნდა ეს შემთხვევაში იქნება გასახილველი. ეს საქმე ახლა ხარ შევეხეთ საყოველთაო ჯანდაცვის თემას. აქვე მინდა რომ აღნიშნოთ, ჩვენ ინტერაქტივის კითხვა დღეს იყო რამდენად მიესალმებით იმას, რომ შესაძლოა გაიზარდოს რეცეპტების გარეშე რეცეპტით გასაცემი, ასე ვთქვათ, მედიკამენტების რიცხვი და ჯერჯერობით ყველა, როგორც მე ხედავ, აქედან უფრო ძალიან ცუდად, მაგრამ 80-90-ზე 90% წინააღმდეგია ამისი. სწორედ იმის გამო ალბათ მე ვარაუდობ, რომ რეცეპტის მიღება ექიმთან არის დაკავშირებული ძალიან ბევრ დისკომფორტთან და პლუს თანხებთან, ხათი. რამდენად შესაძლებელია მსგავსი ცვლილებები განხორციელდეს, ეს ერთი თქვენგან გვაინტერესებს და მოდით გადავიდეთ საყოველთაო ჯანდაცვა და პოლიკლინიკა აბსოლუტურად გადაბმული თემებია, ხო? და მოდით შევეხოთ აი ამას, რა სიტუაცია იქ დღეს დღეობით და რამდენად შესაძლებელია ეს სიტუაცია დარეგულირდეს. პირველ რიგში რეცეპტების თემიდან დავიწყოთ. არ არის გასაკვირი, რომ ინტერაქტივში 90% მოსახლეობისა ეწინააღმდეგება რეცეპტურის მექანიზმის, ესე ვთქვათ, გაუმჯობესებას. და ძირითადად ეს გახლავს სწორედ იმაზე დაფუძნებული, რომ ჩვენში ძალიან გახშირებულია თვითმკურნალობა.
სუნცირე 40% მოსახლეობისა ეს კვლევების შედეგად და ალბათ რეალურად შეიძლება ვეროთ რომ მაღალი იყოს. თუმცა უკაცრავად უნდა აღიაროთ რომ რომ მქონდეთ ადამიანებს საშუალება ალბათ დიდი სიამოვნებით ავიდოდნენ ექიმთან, რომ თვითმკურნალობა გარკვეულად გამოცხადდეს. ეცით ვერ დაგეთანხმებით ბოლომდე, რა თქმა უნდა, ნაწილობრივ შეიძლება ეს იყოს ექიმთან მისვლის პრობლემასთან დაკავშირებული, მაგრამ ზოგადად ჩვენს ოჯახებში, ნათესავებში, მეგობრებში გადავხედოთ, ხო, ძალიან ხშირად არის რომ ცაი მე ვიცი რა მიშველი. Ეს ხომ არ არის უკაცრავად, ბარემ საინტერესო თემა. ეს ხომ არ არის არამარტო მენტალობის, არამედ სამედიცინო, ასე ვთქვათ, კუთხით სამედიცინო კორპუსის არააქტიური მუშაობის ბრალი და იმის ბრალი, რომ ექიმები არ არიან პოპულარულები, რომ ნებისმიერი კუთხით შეგვიძლია ამ პოპულარობა შეხვდეს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ფაქტორი არის ამასთან დაკავშირებით. ერთი, თქვათ, ნდობის ფაქტორი, სამწუხაროდ, აღიარეთ განსაკუთრებით პირველად ჯანდაცვაში. მე წინასწარ, ესე თქვათ, რა თქმა უნდა, მინდა გავაჟღერო, ეს არ ეხება ყველა ექიმს. გვინახია სოფლადაც, ქალაქადაც, გვინახია არაჩვეულებრივი ჩვენი კოლეგები, მაგრამ ზოგადად ვაღიაროთ, რომ იგივე პოლიკლინიკური და ამბულატორიული ქსელის მიმართ ნდობა არის, თქვათ, დაბალი. გარდა ამისა, არ ხდება აქტიური თუნდაც განათლება და კონსულტირება ექიმის მიერ. ნებისმიერი მედიკამენტი, რაც არ უნდა უვნებელი შეიძლება გვეჩვენებოდეს და რაც არ უნდა თქვა მარტივი პრეპარატი არ იყოს საუბარი, ეს არის გარკვეულ რისკებთან დაკავშირებული და მხოლოდ აუცილებლობის შემთხვევაში უნდა მოხდეს მიღება. ანტიბიოტიკები გახლავთ ერთ-ერთი, თქვა, კლასიკური მაგალითი. ანტიბიოტიკების არარაციონალური მიღება არის არამხოლოდ საზიანო უშუალოდ პაციენტისთვის, მთლიანად მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ჩდება ასე ვთქვათ, რეზისტენტული შტამები, რომელიც უკვე აღარ ექვემდებარება არსებული ანტიბიოტიკების მოქმედებას. ტუბერკულოზი რეზისტენტული შტამები, სწორედ ეს გახლავთ ერთ-ერთი ძალიან კარგი შემთხვევა შეწყვეტილი მკურნალობის შედეგი. ეს შემთხვევაში კვლავაც უფასოა ეს პროგრამები, ძირითადად ეს რა ადამიანებს ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ უნდა დაუთმონ ამას რო ბოლომდე, რომ ეს ბოლომდე განეკუთვნება. აბსოლუტურად. და აღიაროთ. მაყურებელს მოუსმინოთ კიდევ ერთხელ. გამარჯობა, გისმენთ ეთერში. მოგესალმებით. ესე იგი, ჩვენ მე ვრეკავ ნაგალადევის რაიონიდან. ჩვენ ვკუთვნოდით მეორე პოლიკლინიკას, გადაგვხარეს ლოტკინზე. იქ არის საშინელება, ესე იგი არ შეიძლება იქ საათობით უნდა ელოდო. რომელი რაიონებიდან არის ხალხი თავმოყრილი იქ ვერ გაიგებს საშინელი მდგომარეობა, ეს პირველი კითხვა. ეხლა მეორე კითხვა მაქვს, მე მაქვს ორი ოპერაცია გასაკეთებელი, მე ვარ პენსიონერი, არქიმედე გაუქმდა, ამიხსნას მინისტრის მოადგილემ, ვის უნდა მივაკითხო და რატომ გადაგვხარეს 30-ე პოლიკლინიკაში, როდესაც მეორე პოლიკლინიკა 53 წელია გვემსახურება. მე მსახურის ამყავს, ესა რა ქვია, პირველი ჯგუფის ინვალიდი და ორი ტრანსპორტი უნდა გამოვიცვალო, რომ მივიდე იქამდე. დიდი მადლობა ქალბატონო, ზუსტად ეს იყო ჩვენი შეკითხვა, თქვა მომავალი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დროული შეკითხვა იყო და ერთ-ერთი თემა, რომლის განსხვავებაც გვინდა და დღეს სწორედ ეს გახლავთ. მე ხშირად მიწევს განმარტება, რომ ბევრი პრობლემა, რომელიც არსებობდა განსაკუთრებით პირველადი ჯანდაცვის ქსელში, პირველ რიგში ეს გახლდათ არანებაყოფლობითი რეგისტრაცია არა პაციენტის მიერ არჩეულ პოლიკლინიკაში, არამედ თქვათ იმ პოლიკლინიკაში, რომელსაც ირჩევდა სადასხო კომპანია. გამიჯნის ახსნა მჭირდება, იმიტომ რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ამოქმედებას დაემთხვა ბევრი ადმინისტრაციის პრობლემის გამოვლენა კერძო კომპანიების მიერ, თქვათ, განხორციელებულ პროგრამებში. საყოველთაოსთვის მინდა კიდევ ერთხელ განმარტოთ, პირველივე დღიდან საყოველთაოს ჰქონდა თავისუფალი არჩევანის უფლება ჩადებული. საყოველთაოს ყველა ბენეფიციარი დღემდე სარგებლობს თავისუფალი არჩევანის უფლებით და მხოლოდ მათ მიერ დადასტურებული თანხმობის ფორმის შემთხვევაში შეუძლია რომელიმე პოლიკლინიკას მიიმაგროს ესა თუ ის ბენეფიციარი. მოდი კარგად თქვათ, კარგად დამატებათ, ესე იგი თუ მე არ ვარ თანახმა რომ რაღაც კონკრეტულ პოლიკლინიკაში ეგრეთ წოდებული როგორც ხალხო ამ გადამისროლონ არავის არ აქვს უფლება რომ ეს გააკეთოს. არავის არ აქვს ამის. და მე შემიძლია მიმართო იმ პოლიკლინიკას, რომელიც არის ჩემთან ახლოს და ჩემთვის ხელსაყრელია და
მაქვს უფლება რომ იქ იყო დარეგისტრირებული. აბსოლუტურად. აქვე კითხვა მაშინ. თუ მივედი ამ პოლიკლინიკაში მეუბნები, იცით რა? სიამოვნებით, უარს არ გეუბნებით. მხოლოდ ჩვენთან ისეთ სიტუაცია ძალიან ბევრი პაციენტია და არ შეგვიძლია ფიზიკურად ვერ მიგიღებთ. იცით რომ ესეც შეიძლება გადავასახო. ყველანაირი პასუხი შეიძლება, იმიტომ რომ რეალურად დღევანდელი თქვა დაფინანსების მოდელი, რა თქმა უნდა, აინტერესებს რაც მეტი პაციენტი ყავს მიმაგრებული და თქვა ზოგადად მოსარგებლე უფრო მნიშვნელოვანია პოლიკლინიკისთვის. სწორედ ამან გამოიწვია სერიოზული პრობლემები უკვე თქვა არანებაყოფლობით რეგისტრაციაში. პირველ ეტაპზე ჯანდაცვის სამინისტრომ თქვა გააქტიურა თქვა სასანქციო მექანიზმები, ჯარიმების მექანიზმები, როდესაც ხდება მონიტორინგი პოლიკლინიკაში და რეალურად აღმოჩნდა, რომ თქვა თანხმობის ფორმა ან არ არის ხელმოწერილი, ან რეალურად დადგა ფაქტი, რომ პაციენტის თანხმობის გარეშე მოხდა მიმაგრება პოლიკლინიკაზე, ამ შემთხვევაში აქტიურდება ორმაგი კაპიტაციის, ანუ რა თანხაც ეკუთვნის იმ პაციენტზე, იმის ორმაგი ოდენობით დაჯარიმება თითოეულ შემთხვევაში. ანუ აღარ ათქოთმათვის ეს აღარ არის ხელსაყრელი. თუ კაიფი, დადია. მეორე თემა, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია, 1 აპრილიდან ჩვენ ველოდებით, რომ დაახლოებით 1,100,000 ბენეფიციარი დარეგისტრირდება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში. ანუ, ვთქვათ, კერძო კომპანიების ხრივ განხორციელებული პროგრამები ეტაპობრივად გადმოვა სოციალური მომსახურების სააგენტოში. და ამისთვის 1 აპრილიდან იმ ბენეფიციარებისთვის, რომლებიც გადმოვიდნენ კერძოდან, ვთქვათ, სოციალური მომსახურების ადმინისტრაციაში, დამტკიცდა მკაცრი აღრიცხვის ფურცელი, რომელიც იქნება თითოეული პაციენტის რეგისტრაციის აღრიცხვის გაუმჯობესების, ვთქვათ, მიზნით არის შემოღებული და მხოლოდ აღნიშნული მკაცრი აღრიცხვის ფურცლის, ვთქვათ, საფუძველზე იქნება შესაძლებელი პაციენტის ან მოსარგებლის რეგისტრაცია. აქვე კითხვა გაჩნდება, რომ ეს რა თქმა უნდა თავისთავად არის დაკავშირებული ზედმეტ ხარჯთან, რომელიც არ არის გათვალისწინებული პოლიკლინიკებისა და ამბულატორების ანასწავლების სქემაში. აღნიშნული ფურცლების გაბეჭდას და ასევე ვთქვათ განაწილებას უზრუნველყოფს უფასოდ მიეწოდება პოლიკლინიკებს და ამბულატორებს ეს ფურცლები და სოციალური მომსახურების სააგენტოები აიღებენ ამას თავის თავს. მე ერთი კითხვა მაქვს კიდევ საყოველთაო დაზღვასაც შეეხება, ძალიან ხშირად ისმის და აინტერესებს ახალ სანამ თქვენთან ვისაუბრებდით, თქო ეს კიდევაც რომ ეს თქვა თქვენთვის დამესვა. არსებობენ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა ორგანიზაციაში, ეს იქნება კერძო რომელიმე კომპანია თუ სახელმწიფო დაწესებულება და ჩვენ ვიცით რომ თავის თანამშრომლებს აზღვევს ყველა ორგანიზაცია აქვთ დაზღვევა. ამ შემთხვევაში რა ხდება? მათზე მოქმედებს საყოველთაო დაზღვევა, ანუ არის ეს ორმაგი დაზღვევა თუ ავტომატურად იხსნება? არა, ორმაგი, სწორედ ორმაგი დაზღვევის თავიდან ასაცილებლად საყოველთაო ჯანდაცვა ჩაერთო მხოლოდ იმ ბენეფიციარებისთვის, რომლებიც არ იყვნენ დაზღვეული, ან სახელმწიფო ან კერძო დაზღვევით. მაგრამ რა თქმა უნდა, არის შემთხვევები, როდესაც გარკვეული მიზეზების გამო შეიძლება კერძო დაზღვევა შეწყდეს, ან თვითონ შეწყდეს პაციენტმა კერძო დაზღვევა. ამ შემთხვევაში მინიმალური ფინანსური დაცულობა, რომ გქონდეს ჩვენ ყველა მოქალაქისთვის, ირთვება, ვთქვათ, პირველი ეტაპის, თქვენ გახსოვთ, რომ 1 თებერვლიდან 1 ივლისამდე მინიმალური პაკეტი მოქმედებდა საყოველთაო ჯანდაცვის, ეს იყო ექიმთან ვიზიტები, შარდის და სისხლის ანალიზები, ასევე ელექტროკარდიოგრაფია და გადაუდებელ შემთხვევაში ამბულატორული და სტაციონარული მომსახურება. ანუ გეგმიური ქირურგია, ონკოლოგია ამ შემთხვევაში არ ფინანსდება, თუმცა შობიარობების დაფინანსება ასევე ჩვენ ჩახდეთ. უკაცრავ, ჩვენ არ დაგვავიწყდეთ ქალბატონის კითხვის მეორე ნაწილი, კერძოდ კი არქიმედესთან და ოპერაციასთან დაკავშირებით. არქიმედეს მიერ, ეს კი არქიმედეს ბენეფიციარების ადმინისტრება უკვე დაწყებულია სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ და ამდენად ნებისმიერ ქალბატონს და ასევე ნებისმიერ სხვა კოპიის, რომელიც იყო დაზღვეული არქიმედეს კომპანიის მიერ, მათ საშუალება აქვთ, რომ მიმართონ სოციალური მომსახურების სააგენტოს, ასევე 15.05 ეს ჩვენი, ვთქვათ, საერთო ცხელი ხაზია, რომელიც ნებისმიერ კითხვას, ვთქვათ, კითხვაზე უპასუხებს და შესაბამისი იგივე რეგისტრაციის პირობებით, რაც ჰქონდათ მათ არქიმედეს მიერ ადმინისტრირებულ პროგრამაში შეუძლიათ გამოიყენონ. 15.05, ასე რომ ალბათ აქ შეიძლება დარეკო იმ შემთხვევაში, თუ მაინც სადღაც გადაგიტყორც ნახო, გადაგიტყორცნეს. მაყურებელი ყავს ხალხზე, შეგვიძლია მოვისმინოთ მისი კითხვა. გამარჯობა, გისმენთ. დიახ. გამარჯობა. დიახ. შეკითხვა მაქვს ასეთი: ომის ვეტერანია ჩემი მეუღლე. დიახ.
და სარგებლობის პაკეტის, ხო რა თქმა უნდა, და გეგმიური ოპერაცია გვეკუთვნის ლიმიტით, დელტაში 15000 სარგლებში. ჭირდება ოპერაცია. მივმართეთ საყოველთაოდ ჯანდაცვის, რა თქმა უნდა, ხო და დაგვფინანსეთ 2440 ღირს ოპერაცია და გაფინანსეთ 1300, როცა გვეკუთვნის 10%, ხო? შემდეგ ეს გავასაჩივრე ჯანდაცვის სამინისტროში შევიტანე, იქიდანაც უარსნეულებენ. იქნება ამ როგორ, რატომ? ძალიან გწყობთ. ეს შეკითხვა ეხება ფასწარმოქმნის და ვთქვათ ტარიფების განსაზღვრის თემას. ქვეყნის მასშტაბით 1543 დაწესებულება მოქმედებს და მათ შორის 200 სტაციონარული სერვისი, ანუ საავადმყოფო, რომელიც ვთქვათ გეგმიურ ქირურგიულ სერვისს აწვდის. იმისათვის რომ ჩვენ შეგვძლებოდა ერთის მხრივ თავისუფალი არჩევანი მიგვეცა პაციენტებისთვის და მეორეს მხრივ უზრუნველყო რომ სახელმწიფო რესურსები გამოვიყენოთ მაქსიმალურად რაციონალურად, განფასება, ანუ ფასის არეალი განისაზღვრა საბაზრო კვლევით აბსოლუტურად ყველა სამედიცინო დაწესებულებიდან არის შეგროვილი თითეული მიმართულები, თითეული ოპერაციული ჩარევი და თითეული, თქვათ, გადაუდებელი შემთხვევის მართვის დროს იგივე ანალოგიური სერვისი რა ფასად მიეწოდება სხვადასხვა სამავდროში, როგორც თბილისში, ასევე რეგიონების მასშტაბით. ამ საერთო, თქვათ, ბაზრის კვლევის საფუძველზე ხდება შეჯერება საერთო ფასების, დგება ტარიფი, ეს თქვათ შეჯერებული ციფრი, რომელთაც ხელმძღვანელობს ჯანდაცვის სამინისტრო და ამბობს, რომ აი ამ ეს ტარიფი, საშუალო ტარიფი არის ჩემთვის, ასე თქვათ, სახელმძღვანელო, ამ ტარიფის 70% უნაცვლდება აბსოლუტურად ყველა პაციენტს. მაგრამ პაციენტის უფლება არის, რა თქმა უნდა, თუ კი მას არ სურს აღნიშნული ტარიფი და იმ დაწესებულებებში, სადაც ამ ტარიფის ფარგლებში 70% უფინანსდება, მიიღოს მომსახურება და უნდა აირჩეს სხვა დაწესებულება, მას აქვს უფლება, ოღონდ რა თქმა უნდა, ოღონდ აქვს ჩვენ 100% გვეკუთვნოდა და რატომ არის ეს მხოლოდ ნაწილობრივად დაფინანსებული და ან თქვენ ამბობთ რომ ან შესაძლოა მოძებნა ისეთი საავადმყოფო, სადაც იგივე ოპერაცია უფრო ძვირად არის შეფასებული ფასობიერების შემთხვევებში. ანუ შეიძლება იპოვოს ისეთი საავადმყოფო, სადაც ამ 1000 უკაცრავად ამას 1300-ზე თავში ჩაეტება. ეს არის ხო გასაგები. აქვე ისევ და ისევ საკმაოდ დიდი განსხვავება კი იყო 2000-ს რაღაც 300-ზე 2000-ზე. და ანაზღაურება 1200 თუ 1300. ნუ 1000 ვარი თითქმის იყო განსხვავება. თალბეთს ვთხოვ თუ შეიძლება ანუ ჩვენი ცხელი ხაზის დახმარებით დაუკავშირდეს საყოველთაოს პროგრამას, თუ კი ვთქვათ კიდევ არ იქნება გაცემული შესაბამისად დეტალური პასუხი, შეიძლება რომ ცალკე შეხვდეთ ორგანიზებას, რომ ვთქვათ განვუმართოთ რეალურად რა შემთხვევასთან კონდეს საქმე. ეს არის ვთქვათ ანალოგია მშობიარობის სერვისთან დაკავშირებით. 500 ლარი ფიზიოლოგიური მშობიარობა, 800 ლარი საკეისრო, ეს არის ის ტარიფები, რომელთაც ფინანსდება დღეს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თუ კი ოჯახს აქვს სურვილი უფრო ძვირად ღირებული კლინიკის მომსახურება მიიღოს, ეს რა თქმა უნდა უკვე. ამ შემთხვევაში თავიდან დაამატოთ. მაყურებელი ხო, შეიძლება ძალიან ძალიან აქტიურად გასაგებიც არის. გამარჯობა, გისმენთ. გისმენთ. დიახ, ეთერში ხარ. გისმენთ. სამწუხარო დეტყობა არ შედგა ჩვენი კონტაქტი. გისმენთ. გისმენთ, გამარჯობა. ერთი რამე დეტალი მაინტერესებს. ცოტა მართლა გაუთვითნობიერებელი ვარ და შეიძლება ასეც მიიღოთ ჩემ თქვა. საიდან ითვლება ეს მინიმუმი და რომელი კლინიკების ფასების მიხედვით არის? ზიდება ფასები. საინტერესოა, ხო, ალბათ აინტერესებს მოყურებელს თუ რომელიმე ერთია ასეთი კლინიკა თუ ზოგადად ეს ფასი. აბსოლუტურად ყველა კლინიკას, რომელიც არის ჩართული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში. მათ მოეთხოვებათ მუდმივად განახლებადი ინფორმაციის მოწოდება თითოეულ კოდზე. ანუ ჩვენ გვაქვს ჩარევები ძალიან, ვთქვათ, ფართო კოდი, ათასობით კოდი არის. და რამდენი კლინიკა იქნება ეს? აბსოლუტურად ყველა კლინიკა, თუ კი კლინიკას არ აქვს მოწოდებული კონკრეტულ ჩარევაზე, ვთქვათ, განფასება,
ის იმ კონკრეტულ, თქვათ, ჩარევას და ინტერვენციას ვერ განახორციელებს ჩვენი, თქვათ, პროგრამის ფარგლებში. ქვეყნის მასშტაბით ყველა ძირითადად მოქმედი კლინიკები, 90% კლინიკები ჩართულია საყოველთაოში, ამ თითეული კლინიკიდან შემოსული ფასების შეჯერებით დგინდება ჩვენი. საყოველთაოდ არ დაგვჭა ბევრი დრო და თუ თქვენ გაქვთ სურვილი რაღაცა კიდევ სიახლე თუ არის რომელიც გინდათ რომ გაგვაცნოთ იქნებ ამაზეც ვისაუბროთ რომ არ დაგვრჩეს რაღაცა ერთ-ერთი მთავარი თემა სოფლის ექიმის პროგრამაზე ჩვენ ვისაუბრეთ და აქვე თქვა შემდგომ ეტაპებზე იგივე კომუნალური ხარჯების შეღავათებზე გვაქვს საუბარი და ადგილობრივ ხელისუფლებასთან ძალიან მჭიდროდ და ინტენსიურად მიდის მუშაობა გარდა ამისა ალბათ თქვენთვის ცნობილია რომ ასევე თებერვლიდან აპრილის თქვათ პერიოდში მოხდა რაიონებში მოქმედი სასტრაფო სამედიცინო სამსახურების დაქვემდებარება ცენტრალური ესე თქვათ ერთიანი სახელმწიფო შეფესეს ფარგლებში. რატო მოხდა, რატო მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? სასტრაფო სამედიცინო სამსახურებს თავისი მახასიათებელი და თავისებურებები აქვთ. ძალიან ხშირად იგივე ანაზღაურების თემა სოფლის ექიმის პროგრამის ანალოგიურად დგებოდა პრობლემად. გარდა ამისა ძალიან ხშირად ავტოპარკი ძალიან სერიოზულ, ვთქვათ, ხარვეზებში, ვთქვათ, მოიცავს მხოლოდ 1/6 პრაქტიკულად მანქანების არის სრულად გამართული დღეს ქვეყანაში, რომელიც, ვთქვათ, რეალური მობილებით მუშაობს. და გარდა ამისა, ძალიან ხშირად ხდებოდა, რადგან თითოეულ რაიონზე იყო მიბმული კონკრეტული სასტრაფოები, მოსაზღვრე რაიონების მოსახლეობის მომსახურების პრობლემა იქნებოდა. ამდენად იქნება ერთიანი ცენტრალური დისპეჩერიზაციის სისტემა, მართვის სისტემა, იგეგმება ავტოპარკის განახლება ქვეყნის მასშტაბით, რომელიც წლის განმავლობაში განხორციელდება, სწავლების კომპონენტი, კვალიფიკაცია და ისევ და ისევ მონიტორინგი და ანგარიშგება. კაცო, თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენი რეგიონალური ცენტრი არსებობს ხეთხეობით სასტრაფო მომსახურების? თითოეულ რაიონში, ზოგადად 65 რაიონი არსებობს ქვეყანაში და 7 ძირითადი კომპანიის მიერ ხდებოდა ადმინისტრირება. 65 რაიონიდან თითოეულ რაიონში სუმცირე ერთი სასტრაფო მოქმედებს, მათი დაგომდებარება ხდება ცენტრალიზებულად. და წლის განმავლობაში ჩვენ ძალიან სერიოზულ შედეგებს ველოდებით. ერთი კითხვა მაქვს, ერთი ძაც დრო არ დაქვს, უბრალოდ ძალიან მაინტერესებს მართლა ეს ყველაფერი ძალიან კარგია. უბრალოდ ხო არ არის დაგეგმილი ის და ეს ალბათ მნიშვნელოვანი თემაა, ესე ვთქვათ, ავიაციის ჩართვა. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ადამიანს ესაჭიროება სასტრაფო ოპერაცია, სასტრაფო დახმარება და უბრალოდ ეს ტრანსპორტირება მანქანით, მანქანის საშუალებით შეიძლება მასთვის ხო სიცოცხლის რაღაც ლეტალურად დასრულდეს. იცით, კონკრეტულად გეგმას ვერ დაგიტასტურებთ, მაგრამ რა თქმა უნდა ესეც განიხილება. უბრალოდ სანავიას მომსახურება არის საკმაოდ ძვირადღირებული, ამდენად ჩვენ და განსაზღვროთ რეალურად რას გავწდებით. ფაქტია, რომ სამი თვეში, ვთქვათ, 2003 წელს ჩატარებული სამი თვის ანალიზით 10000-ზე მეტ შემთხვევაში რაიონებში მოხდა ან დაგვიანება, ან არ გასვლა საერთოდ და ამის საპასუხოდ და ვთქვათ, ალტერნატივა არ არსებობდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ჯანდაცვის სამინისტრო ისევ და ისევ ჩვენ არაერთხელ ვაფიქსირებთ, რომ ნაციონალიზაციას არ ექნება ადგილი პირიქით, ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა კერძოა თუ სახელმწიფო განმახორციელებელი ადმინისტრირების გაძლიერება, რეგულაციების გაძლიერება არის მთავარი აქცენტი, რადგან საბოლოო ჯამში რაც არ უნდა პრივატიზირებული იყოს ჩვენი ესე ვთქვათ სექტორი, ჩვენ ჯანდაცვის სამინისტრო არის პასუხისმგებელი მაინც ბაცი. ჩვენ გვამოიზრო უღმესიმადლობა რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმარი, ჩვენ არაერთხელ შევხვდებით ჩვენს გადაცემაში სალომ ინტერაქტივი ინტერაქტივი შედეგები რჩება კვლავ იგივე 1091-ის წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ 10% ეთანხმება იმ მოსაზრებას, რომ შესაძლოა გაიზარდოს სია იმ მედიკამენტებისა, რომლებიც გაიცემა რეცეპტის გარეშე. ანუ საპასუხოდ ვიტყოდი, რომ ეს კიდევ ერთი მიმანიშნებელი ფაქტორი იყო ჩვენ რეცეპტის. თქვენი დახმარებით, ჩვენი კოლეგების დახმარებით უნდა ვიმუშაოთ ძალიან სერიოზულად პაციენტთა განათლებაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია რეცეპტების ინსტიტუტი. უმრავლესი მადლობა, ჩვენ რეკლამის შემდეგ შევხვდებით.